მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე ნიკოლოზ მჟავანაძე. კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენი გადაცემა კვირაში ერთხელ გადის და ამიტომაც ამ კვირის მანძილზე ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენად, რაც განვითარდა ქვეყანაში, იმას უთმობთ ეთერს და დღესაც გვერდსვერავლით სულ რამდენიმე საათის წინ დასრულებულ სასამართლო პროცესს, თბილისის საქალაქო სასამართლო აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა შეუფარდა ქართული მარშის წევრებს დავით კურტანიძეს, გიორგი ონიანს, ლუკა ნაცვლიშვილს, ლადო სადღობელაშვილს, ირაკლი დოლენჯაშვილს, ბექარ ევაზიშვილს. ამ ადამიანებს პატიმრობა შეეფარდათ იმის გამო, რომ მათ დაიცვეს თავიანთი რწმენა, წინააღუდგენ იმ სოდომისტურ განცხადებებს, რომელიც ისმოდა რუსთავი 2-ის ეთერით გაბუნიას მხრიდან. იქ იყო გარკვეული შეხლა შემოხლა და თქვენ გვერდსვერავლით ამას, მაგრამ ეს ინსპირირებული იყო რუსთავი 2-ის მიერ, ის ფიზიკური შეხლა შემოხლა, რომელიც მოხდა და დღეს კარგად მოგეხსენებათ, თითქმის ყველა ტელევიზიას აკონტროლებს სოროსის ფონდი და ყველაფერი ისე გაშუქდა, თითქოს ქართული მარშის მხრიდან ყოფილიყო ძალადობა. როდესაც ხდება რაღაცა ძალადობა თუ შეხლა შემოხლა, არ შეიძლება მხოლოდ ერთი ჯგუფი ფიგურირებდეს ამ ყველაფერში. პირადად მე 2 დღის შემდგომ ვიყავი ტელეკომპანია კავკასიის ეთერში და მე ტელეკომპანია კავკასიის მიმართ მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის, ტრიბუნა დამითმეს, მაგრამ იქ იყო პიროვნება გირშის წარმომადგენელი, ვინმე თარხან მოურავი, ნამდვილად ამ გვარს აფუჭებს ტყილა ეს კაცი, ის გირშის წარმომადგენელზე მაქვს საუბარი და მან ისეთი განცხადებები გააკეთა, რომ შეუძლებელი იყო ამ ყველაფრის მოსმენა და სხვა ადამიანი რომ დაიყო შეიძლება ნერვები ემტყუნა და რაღაც ფიზიკურ ძალადობასთან ქონოდა საქმე. ეხლა თქვენ ალბათ იტყვით, რომ აი ქრისტიანობა და ბევრჯერ გაგვიგია ჩვენ ეს, რომ ქრისტიანობა ხო ძალადობას არ ცელებს, ანუ ხო არ მიუთითებს ამ ყველაფერზე, შემწყნარებული რელიგია, მაგრამ მე მინდა ჩამოგითვალოთ უამრავი მაგალითი, როდესაც სარწმუნოებრის ქრისტეს შებღალვისთვის ისეთი დიდი წმინდანები, როგორიც არის მაგალითად წმინდა ნიკოლოზი. წმინდა ნიკოლოზმა ხელი აღმართა იმ ადამიანზე, რომელმაც მაგალითად შეურაცხყოფა მიაყენა ღვთისმშობელს და ერთ-ერთ აი ამ მაგალითს მოგიყვათ. ესე იგი, წმინდა ნიკოლოზმა მსოფლიო კრებაზე წვალებელ არიოს, როდესაც ის ღვთისმშობელს საგმო სიტყვებს ლაპარაკობდა, გააწნა სილა, რის გამოც საეკლესიო კანონიკის თანახმად იგი გადაყენებული იქნა მღვდელმსავრის ხარისხიდან და როდესაც შემდგომ ეპისკოპოსებს, აი ამ ეპისკოპოსებს, რომლებმაც განკვეთეს წმინდა ნიკოლოზი, გამოეცხადა უფალი ჩვენი იესო ქრისტე, მან უთხრა უფალმა აი ამ ეპისკოპოსებს, რომ ეს ყველაფერი დაშვებული იქნა მის მიერ, რადგან უფალმა ვერ აიტანა თავისი დედის შეურაცხყოფა. აღნიშნულის შემდგომ, როდესაც უფალი გამოეცხადა ამ ეპისკოპოსებს, წმინდა ნიკოლოზი აღდგენილი იქნა მღვდელმთავრის ხარისხში. ასევე მოგიყვანთ ერთ-ერთ მაგალითს იმ ჩვენი ასევე დიდი წმინდანეს იოანე ოქროპირის მიერ. იოანე ოქროპირი ქრისტიანებს აი ესე მოუწოდებს, მეგობრებო, თუ კი მოისმენ მავანისგან ღმერთის ძაგებას, თუ კი ვინმე გზაჯვარედინზე ან მოედანზე ღმერთს აძაგებს, მიდი და შთააგონე და თუ საჭირო შეიქმნება, ხელით შეეხეკიდეთ. დაუხშე პირი, კურთხეულიყო შენი მარჯვენა. და თუ ბრალს დაგდებენ, პასუხს მოგთხოვენ, სასამართლოში წაგვიყვანენ, წადი და გაბედულად უთხარი მოსამართლეს, რომ შეურაცხყვეს ანგელოზთან მეუფე და რადგან მიწიერი მეფის გმობელი სასჯელის ღირსია. მაშინ ბევრად უფრო დიდ სასჯელს იმსახურებს ღვთის შეურაცხყოფელი. და ეიცოდეთ გარყვნილებმა და უზნოებმა, რომ შიში გქონდეთ ღვთისმონებისა, რათა თუ მოისურვებენ ღვთის გმობას, გარშემო მიმოიხედონ, შთილის დანახვაზეც კი უნდა წოდნენ ქრისტიანების თავდასხმის შიშით. ასევე უამრავი მაგალითი არსებობს, ჩემო მეგობრებო, იმისა, თუ როგორ წირავდნენ თავად ქართველები ქრისტესთვის თავს, თავად ჩვენმა ყველაზე დიდმა მეფე ვახტანგ გორგასალმა ანდერძად დაუტოვა ქართველებს, ეძიებდეთ სიკვდილს ქრისტესათვის. წარმოედგინეთ, თავად წმინდანი მეფე გვეუბნება, რომ ეძიებდეთ სიკვდილს ქრისტესთვის. და რამდენად შეურაცხყოფელია თითეული ჩვენთაგანისთვის, როდესაც მებრძოლ უღმერთოთა კავშირის ტელევიზია რუსთავი 2-დან არაერთხელ გვესმის ღვთის საგმობი, თვით უფალსაც შეეხვეს, უფალი მოიხსენიეს ძალიან ცუდ ფორმებში და მერე ვიღაცებმა გამართლება მოუპოვეს ამას, ესო სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება არისო. და შორს რომ არ წავიდე, ჩემო მეგობრებო,
თავად ქრისტემ რა გვითხრა ჩვენ მე მოგიყვანთ ერთ-ერთ აბზაც მათ ესახარება თავი 20 სადაც შევიდა იესო ტაძარში და გამოიყარა ტაძრიდან ყველა მყიდველი და გამყიდველი ააყირავა მეკერმეთა ტაბლები და მტრედებით მოვაჭრეთა მერხები და უთხრა მათ დაწერილია ჩემი სახლი სალოცავ სახლად იწოდება თქვენ კი ყაჩაღ და ბუნაგად იქცევიათ იგი დაწერილია ჩემი სახლი ლოცვის სახლია თქვენ კი ყაჩაღთა ბუნაგად გიქცევიათ იგი ჩემ საქონლისკენ შეაჩერეთ როდესაც უფალი იესო ქრისტე თავისი ქმედებით გვეუბნება რომ თუ საჭიროა ფიზიკურადაც დაიცავით ჩემი ტაძარი მან კარგად მოგეხსენება თავისი ქმედებით აი მათ ესახარებაში აღნიშნულია რომ აი მოვაჭრეთა დახლები გადააყირავა და თქვა რომ ყაჩაღთა ბუნაგად გიქცევიათ ჩემი ტაძარი აი მაშინ ქრისტიანი ადამიანი როგორ უნდა მოიქცეს ეხა მე არ მინდა ისე გამიგოთ მეგობრებო რომ თითქოს ეხა მე მოგიწოდებდეთ ჩვენ თითეული ჩვენთაგანი ქრისტიანები რომ ძალადობისკენ მაგრამ გამონაკლის შემთხვევებში თავად ჩვენი სარწმუნოება უშვებს იმას რომ როდესაც დედაღვთისმშობელს შეურაცხყოფენ უფას შეურაცხყოფენ რა თქმა უნდა ჩვენ უნდა დავით ჩვენ ვართ ერი რომელმაც 100,000 მოწამე ერთ დღეს ეწამა იმისთვის რომ უთხრეს მათ დააბიჯეთ ხატებზე ფეხი და თქვენ გადარჩებითო ჯალალედინმა მაგრამ წითლად შეიღება მტკვარი და ამათ ვერ გაუთცნობიერებიათ ეს ვისთან აქვს საქმე და მე ძალიან მწუხვარ მოღლიცინებისა და მოქილიკეების გამო რომლებმაც დღეს ეს ადამიანები რომლებიც მე ჩამოგითვალეთ დაპატიმრებული ხალხი და გინდა სანდრო ბრეგაძე რომლის სურათიც გავრცელდა ღლიცინი ატეხეს მე მაგალითად პირადად პატივცემ იმ ადამიანს რომელიც იბრძვის ქართული მიწების უცხოელებზე არ გასხვისებისათვის იმ ადამიანებს ვცემ პატივს რომლებიც იბრძვიან ქორწინების დეფინიციისთვის რომელიც საბოლოოდ გადაწყდა რომ იქნება ისე რომ ოჯახი არის ქალისა და მამაკაცის ერთობა ადამიანები რომლებიც იბრძვიან იმისთვის რომ ეროვნული ფასეულობები იყოს და უცხოელი მიგრანტების სათარეშო არ იყოს ეს ქვეყანა და რას აკეთებდა ქართული მარში ამასთვის არ იბრძოდა ჩემო მეგობრებო ეხლა რა თქმა უნდა იქ ეხლა შეუცდომელი უფალია მხოლოდ და ვიღაცამ თუ რაღაცა შეცდომა დაუშვა ეს იმას ხო არ ნიშნავს რომ კორიანტელი ატყდეს სოციალური ქსელიდან და შეურაცხყოფელი პოსტები ამ ხალხმა ქრისტიანობისთვის სარწმუნოებისთვის ბევრი რაღაცეებისთვის იბრძოლა და ეს დასაფასებელია ნებისმიერი ძალა რომ იყოს მე ამას ყველას დაუფასებ და ეხლა ეს რაც მათ გააკეთეს ჩვენმა ძვირფასმა სასამართლომ ეს არის ზურგში ლახვარის ჩაცემა ყველა ქრისტიანისთვის იმიტომ რომ ნიკა გვარამია უნდა იშდეს ციხეში და არა ის ადამიანები რომლებიც არიან კარგად მოგეხსენება თქვენ რომ რამდენიმე ხნის წინ გვესმოდა ჩვენ შეურაცხყოფელი განცხადებები და რევოლუციისკენ მოწოდებები მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერი უკუღმა წავიდა მე ამ რევოლუციასთან დაკავშირებით და ამ მარტო ანტიქრისტიან უკვე ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებზე რუსთავი ორისა ცოტა მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში მინდა მანამდე დღევანდელ გადაცემაში მოწვეულ ჩვენ სტუმრებსაც დაუთმო ასპარეზი მინდა წარმოგიდგინო ჩვენი სტუმრები დემოგრაფიული საზოგადოება 21-ის ხელმძღვანელი ზვიად ტომარაძე მოგესალმებით ბატონო ზვიად ასევე ჩვენთან სტუმრად არის სამოქალაქო აქტივისტი ბლოგერი ბექა ვარდოსანიძე ალბათ ბევრმა არ იცის ესე ტელეეთერიდან მაგრამ ეს ადამიანი ძალიან აქტიურია სოციალურ ქსელში და ხშირად მისგამგებულობ მე პირადად ისეთ ინფორმაციებს მაგალითად უცხოეთში რა ხდება იმიტომ რომ ეს ადამიანი მიმოიხილავს საერთაშორისო მოვლენებს და ძალიან ისეთი პატრიოტი სამშობლოს მოყვარული პიროვნება რასაც რისთვისაც დიდ მადლობას მოგახსენებ ბექა ზვიად აი პირველ რიგში აი ამ ფაქტით დავიწყოთ რაც მოხდა რამდენიმე საათის წინ ქართული მარშის წევრებს პასუხისგებლობა დაეკისრათ იმის გამო რომ ისინი იცავდნენ თავიანთ სარწმუნოებას თავიანთ ეკლესიას და სასამართლომ მათ ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. რა სიტყვით აი ამ ფაქტების შესახებ?
მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ყველანაირ შედეგს აქვს თავისი მიზეზი. საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი დაიწყო გიორგი გაბუნიას ძალიან თავხედური საქციელით და ნამდვილად იყო ეს რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა და ეს არ იყო მისი პირველი გამოხტომა. 2 წლის წინ, როდესაც აღდგომა ახლოვდებოდა, მაშინ განაცხადა, რომ ცეცხლის გადმოსვლაო არ არისო არანაირი ეს არის წარმართული რიტუალიო, არ არის სასწაული არ არისო და ასევე კვერცხების შეღებათო წარმართული რიტუალიაო და აი მაშინაც ასე აუგად და ცინიკურად მოიხსენია ეს კონკრეტული ფაქტი. ეხლა რაც შეეხება მის ასეთ გამოხტომას, მართალია მან რაღაც ხეებთან დაკავშირებით საუბრი დაიწყო, თუმცა მისი მიზანი ნამდვილად იყო და გარკვეული პროვოკაციის ნიშნებსაც ატარებდა ეს და ეს მარტო გაბუნიას შემთხვევა არ არის. ზუსტად ამავე პერიოდში მოხდა პრეზერვატივზე, ბოდიში მაყურებელთან ამ სიტყვისთვის თამარ მეფის და სხვა ისეთი ძლევაი საკვირველის და ასე შემდეგ გამოსახვა და ეს მე განვიხილავ ამას ყველაფერს ერთნაირ კონტექსტში, აი საპატრიარქომ განცხადებაც კი გააკეთა, რომ პირდაპირ შეტევა მიმდინარეობს ეკლესიაზე, ეს იკითხებოდა მის განცხადებაში და გარკვეული ძალები ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის ავტორიტეტს, რომელსაც დღემდე ინარჩუნებს მრავალი ესეთი გამოხტომებისა და ბრძოლებისა, ძალიან ლახვარად ესობა ძალიან ბევრს. ჩვენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ იქნება ეს თუ ქვეყნის შიგნით და აქედან გამომდინარე აი ესე განვიხილავ მე ამ საკითხს. კიდე მაყურებელს იმასაც შევახსენებ, რომ 2016 წელს მე დავწერე შევიმუშავე კანონპროექტი რელიგიური გზნობების შეურაცხყოფის შესახებ, რომელიც გადავეცი ბატონ შოსო ჯაჭვლიანს, რომელმაც გაიტანა პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა მხარი დაუჭირა და ნუ სამწუხაროდ მე მოხდა ისეთი ფაქტი, რომ გამოიტანა უკან ბატონმა სოსომ ეს კანონპროექტი, იმიტომ რომ რაღაც მე მხარდაჭერას ეროდა საპატრიარქოს მხრიდან. ეხლა რაც შეეხება ამ კონკრეტულ ფაქტს, დღეს საპატრიარქომ ასევე განაცხადა და რომ მხარს უჭერს აი სახელმწიფოს მხრიდან დარეგულირებას ამ საკითხის და დღევანდელი საკითხი ეხლა რა უნდა ვთქვათ, მე მახსენდება ბატონ ნიკოლოზ, თქვენს ძალიან კარგად გემახსოვრებათ აი ეს ფაქტი, ხო? თავიდან ბოლომდე იყავით აი ამ საქმის კურსში, რაც ეხება ჟურნალისტ ზაზა დავითაიას ცემის ფაქტს. ადამიანს, რომელსაც 2014 წელს 4 წლის წინ თავს დაესხნენ. არაერთხელ თან იქ იყო ისეთი ცემა, რომ ნეკნები ქონა ჩამწრეული ადამიანს. და იგივე კორცხელის ინციდენტი ავიღოთ დაუშვა. თუ ჩვენ სახელმწიფოში ერთნაირი მიდგომები, ანუ რისი თქმა აქვს, ერთნაირი მიდგომები არ ხდება. ჩვენ ასენი იცით რა არის ბატონო, ესენი ჩვენ ადამიანებად აქვთვლიან, იცით ვინც ქრისტიანობას იცავს. აი ხა ამათ რო ქონდეთ ავტომატი, აქვე შემოვლეთ დაგწხილავენ ჩვენ. ესენი თვლიან რომ ჩვენ ვართ თქვა კიდევაც ამ ადამიანმა იგივე გვარამიამ რომ ერთიო ხელისუფლებაში მოვიდეთო და ამათ ვიცი რას უზამს. ხა მაყურებელს ცემ პატივს იმ სიტყვებს არ გავიმეორებ რაც თქვა, იმიტომ რომ მისგან ეს შეჩვეული ვარ ჩვენ. ხო, ნუ არ რისი თქვა მინდა ახლა აი მთლიანად რო შევაჯამო. თქვენ ესწრებოდით იმ განხილვას, იყავით აქტიური მხარდამჭერი იმ კანონპროექტის 2016 წელს მე სხვა მეგობრებთან ერთად და გახსოვთ ხო რა განწყობა იყო მაშინ დეპუტატებს შორის, რომ ბევრი მათგანი ანუ დაეთანხმა სრულიად მის პათოს, მის აზრს და მე მგონი ალბათ უკვე დადგა ეხლა მაინც საპატრიარქოს მიმართვის შემდეგ ის დრო და მე თქვენთან არ მოვსულ ვარ ხელცარიელი და ექსკლუზიურად თქვენს გადაცემაში მინდა განგიცხადოთ, რომ იქით კვირაში სავარაუდოდ მაქვს მოლაპარაკება საქართველოს პარლამენტის წევრებთან და ის კანონპროექტი ოდნავი სახეცვლილებით ისევ შევა პარლამენტში და რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა ამჯერად უკვე საპატრიარქოდან ზუგ გამაგრებული ისევ შევა საკანონმდებლო. მე ვფიქრობ, რომ ახლა ადმინისტრაციული წესით კი არა, მე იმიტომ მეც ვფიქრობდი სიმართლე მაგაზე და ჩემი აზრით უკვე ადმინისტრაციული დაჯადი კი არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს სისხლის სამართლის კუთხით დაჯადი. ეხლა თქვენ თუ ადმინისტრაციულად გულისხმობ, მე მაგალითად სისხლის სამართლის არა, სისხლის სამართალზეა სწორედ საუბარი. იმიტომ რომ სიმართლე რო გითხრათ, ეხლა დამასწარით მე მართლა აი გულახდილად გეტყვით, ეხლა პირადად მეც გეგმაში მქონდა ეს და მე იურისტებთან მოლაპარაკებული ვიყავი, ამიტომ ჩვენ რო ერთმანეთს რაღაცა არ დეზორგანიზება რო არ გაუკეთოთ, მაშინ გითმობ თქვენ ამ ასპარეს. ეხლა ნამდვილად
ფიქრობდი რომ აი ამ გადაწყვეტილებას მეც რაღაც იმიტომ რომ ჩვენ ადრე მიწასთან დაკავშირებითაც ქონდა ცალ-ცალკე შეტანილი მაგალითად უცხოელებზე მიწა რომ არ გასხვისებულიყო ცალკე თქვენ შეიტანეთ ცალკე მე შევიტანე ეს კანონპროექტი და ეხლა რომ არ მოხდეს დეზორგანიზება ჩვენი იდეებისა მე დაგიჭებ ხარს კი ბატონო თქვენ თუ ამას ითავებთ მე პრობლემა არ მაქვს მთავარია სულისკვეთება იყოს ერთი და უკვე ადმინისტრაციული კი არა უნდა იყოს სისხლის სამართლის კუთხით დაჟადი ეს ქმედები ბატონო ბექა მოგესალმებით თქვენ როგორც მაყურებელს აუხსენი მე ძირითადად ცნობილი ხართ საზოგადოებისათვის რომ სოციალურ ქსელს ძალიან აქტიურობთ მიმოხილვას აკეთებთ აი ამ ყველაფერს მოვლენებისა რაც ხდება აი ამ გლობალისტებისა და ფსევდოლიბერალების მიერ მაგრამ აი სანამდე ამაზე თუ გინდა დღეს ამასაც შეეხეთ მაგრამ თქვენი შეფასება აი საიდან მოდის ეს ყველაფერი რატო ხდება და აი ამ ფაქტთანაც დაკავშირებით თქვენი პოზიცია მოგესალმებით მივესალმებ მაყურებელს ჩემი შეფასება ეს არის მაგალითად რომ მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განვაცხადოთ რომ ის ძალები ეს არასამთავრობო ორგანიზაციები რომელსაც აფინანსებს უმეტესობა სოროსის ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ესენი მსახურებიან ზუსტად და მაგათი ნარატივი არის რომ თითქოს ისინი მინაიდან ჩვენი ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოვაწირეთ და ჩვენი არჩევანი არის დასავლეთი და ევროინტეგრაცია ამათი ნარატივი თითქოს რომ ისინი ებრძვიან საქართველოში რუსულ პროპაგანდას თუ რუსულ პროპაგანდა აღიქვება უკვე რა ნახეთ ესე იგი თუ ქრისტიანობას იცავ ასე შემდეგ უკვე პირდაპირ აცხადებენ რომ ზდილობა და ასე შემდეგ ეს უკვე არის ქრისტიან-რუსული პროპაგანდა აქედან შემთხვევაში მაგრამ თვითონ მე პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო რომ თვითონ ატარებენ ამ ანტიდასავლურ პროპაგანდას იმიტომ რომ ამათი დამსახურებით ისევ ხდება ჟურნალისტებზე ზეწოლა და ჩაკეტილია მედია სივრცე იმის გამო რომ მოსახლეობამ არ იცოდეს რა ხდება სოფლიოში ცენტრალურ და დასავლეთ ევროპაში ვიშეგრადის ქვეყნებში ეს არის სლოვაკეთი, უნგრეთი, პოლონეთი, ჩეხეთი და ავსტრიაც უკვე მე მაგალითები შემიძლია მოვიყვანო იმიტომ რომ ამათვის ეს ადამიანები მაგალითად მოვიყვან მე სლოვაკეთის პრემიერის მაგალითს რობერტ ფიცო რომელმაც სტამბულში შემუშავდა ეგრეთ წოდებული კონვენცია და რატიფიცირება უნდა მომხდარიყო ამ კონვენციის და ეს იყო შემუშავებული ქართა უფლებების დასაცავად ასე ვთქვათ კანონმდებლობა ევროკავშირის მიერ რობერტ ფიცო სლოვაკეთის პრემიერმა განაცხადა რომ მე ამ კონვენციას ხელს არასოდეს არ მოვაწერ რადგან ის ეწინააღმდეგება სლოვაკეთის კონსტიტუციურ ასე ვთქვათ ქორწინების განმარტებას რომ ქორწინება უნდა იყოს ქალის და მამაკაცს შორის ეს განცხადება როდესაც გააკეთა ანალოგიური განცხადება გააკეთა ბულგარეთის პრემიერმა და სხვათა შორის მე როგორც ვიცი ბატონი ზვიადის ამეთანხმება რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ამ კონვენციის რატიფიცირება მოახდინა თუ არ ვცდები რომ 2016-ში მგონი თუ 2017-ში დიახ ანალოგიურად უნგრეთის პრემიერი რომელიც ახლა 15-ის მარტში ძალიან დიდი ესე ვთქვათ შეკრება ჩატარდა იმიტომ უნგრეთში ახლოვდება არჩევნები და ეს არის უნგრეთის პრემიერი ვიქტორ ორბანის ეს არის ევროპის გამაცოცხლებელი იმიტომ რომ ის დაუპირისპირდა პირობები ამ ლიბერალურ აღირახსნილ იდეოლოგიას დაუპირისპირდა ევროკავშირის სამიგრაციო პოლიტიკას რომელიც ითვალისწინებს რომ 1 მილიონი მიგრანტი უნდა კოტირებით და გადანაწილდეს ევროკავშირის ქვეყნებში და უნგრელი ხალხი რა თქმა უნდა როდესაც განაცხადა და დაუპირისპირდა ორბანი ამ ევროკავშირის სამიგრაციო პოლიტიკას და ჯორჯ სოროს ის პირდაპირ იძახის რომ ჯორჯ სოროსის არასამთავრობოების ორგანიზაციების დაკვეთა არის რომ მოხდეს მიგრანტების შემოსვლა ქვეყანაში და გასაგები დიდი მადლობა ბატონო ბექა დაგიბრუნდებით რეზო ამაშუკელი არის ხაზზე პროდიუსერება მაცნობებს და შემოუშვათ ეთერში მოგესალმებით ბატონო რეზო დიდი პატივისცემით თავიდან ძალიან მოკლედ ვიტყვი ამას დიდი ემოციური ისინი არ ჭირდება მე კატეგორიულად ვაპროტესტებ იმ ბავშვების იმ ბიჭების დაპატიმრებას იმიტომ რომ ჩემს მეხსიერებაში 1000 რამე მინახავს და შეიძლება ყოველ შემთხვევაში მე არ ვამართლებ არასოდეს არც ხოლიგნობას და არც რასაც მე ამას ვერ ხედავ ვერასდროს ხოლიგნობას იმ ზომამდე მიიყვანეს მე კიდე მიგვისო მე ვერ გააკეთეს ამას ამას თავი გავანებო და ჩვენ ამ თემაზე ვლაპარაკობთ ნიკო ნუ გავიწყდება ის რომ რამოდენიმე ხნის წინ არ მახსოვს ზუსტად როდის იყო ილიონის ეს ბუდეროა ტაქსირების ბუდეროა ეს უმაღლეს სასწავლებელი კი არ არის ეს არის სოროსის კოთხების ისე რა ქვია ბუდე გამომძანდა იქ არის ესეთი გიორგი მაისურაძე
მამათმავალია თუ რა ოხრობა არ ვიცი. და პირველად აცხადა რომ ჩვენ ინტელექტუალური ელიტა ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ამოვძირკოთ საქართველოში ქრისტიანობა რომ ეს მართლმადიდებლური სარწმუნება და თავიდან ბოლომდე ანუ იყო მაშინ ვინმე ხმა აქ კანტიკუტაც რო იყო რაღაც ლაპარაკები თუ ხალხი არ დადგა ფეხზე ამას არავის არის სასამართლოები და იურიდიული მართლები არ უშვენის არ გადის ამათან არაფერი ამათან არ გადის ერთი რამე იცო სწორი მძანა ახალგაზრდა კაცმა ესე იგი მთელი მასმედია დააკვირდით ზოგან ფედერაციებს აგროვებენ ესე იგი მამალის გადაიყვანეს აკაკი გოგიჩაიშვილი ვედერდია გადაჭრილი თავის დროზე მოიფრენდი თუ მოირასწრიემას არ მინდა პროგრამა წავიდე ესე იგი როდესაც ჩვენ კონზირიძეს დამიჯენ პირგველები როა პირგველი კონზირიძე მოყავთ ტაბულას იმიდან ესე იგი ეკითხება რა ქვია თქვენ რა დააჭერებდით ქართლის დედას ხელში ამას ეგუება ქართული საზოგადოება და ხალხი აქ დამნაშავე ხალხი რომელსაც გამოყურება აქ დაკარგული კიდევ მეორე ესე იგი დიდი მადლობა ბატონო რეზო დიდი მადლობა მე ვერ დაგეთახმები თქვენ ხალხი არაფერში არ არის დამნაშავე ხალხი კი არ არის დამნაშავე ხელისუფლებაა დამნაშავე ხალხი გამოთქვამს პროტესტს და ის რომ ეს ბიჭები გამოვიდნენ იქ და ესეთი რაღაცა გააკეთეს ეს ხელისუფლების ბრალია იმიტომ რომ მიეღოთ ის რელიგიური გზნობების შესახებ კანონი ბუსუსებიან პრეზერვატივებზე და გენდერებზე და შმენდერებზე რომ ლაპარაკობენ აი ეს კანონი რომ მიეღოთ ის იქ არაფერი არ მოხდებოდა ქართველმა ხალხმა მისცა მანდატი ამ ხელისუფლებას რომ ის ქრისტიანების გზნობები დაცულიყო ახლა როდემდე უაროთ ახლა ვაბრალოთ ხალხს ხალხმა რა გააკეთოს ხალხმა მისცა მანდატი ამ ქართულ ოცნებას და რა ღებულობთ ჩვენ იმას ღებულობთ რომ ჩვენი ქრისტიანების წმენა არ არის დაცული ამ პარლამენტში დღეს ეხლა გვენდერულ კოტირებაზე იყო ლაპარაკი იყო რაღაცა საუბარი სისულელეებზე აგერ მე და ზვიადის ინიცირებული იყო ის კანონპროექტი ამ კაცმა მოამზადა ეს კანონპროექტი ეხლა ყველაფერს ბოლომდე არ იძახით რატო გაიტანეს უკან ის კანონპროექტი რატო არ მივიდა ბოლომდე? კაი, გავიდანე, მე რატო არ დაუბრუნდნენ ამას? აი იმის გამო რომ რელიგიური გზნობების შესახებ კანონი არ არის მიღებული, ამიტომაც ხდება ეს სისხლისღვრები და ესეთი უბედურებები ქვეყანაში. და ნუ დავაბრალებთ ყველაფერ ხალხს. ეხლა მე მინდა თქვენ გააგრძელოთ რა იმ შესახებ, რაც დაიწყეთ. უამრავი კიდევ ცუდი ფაქტი ხდება, მაგალითად კათოლიკურ ეკლესიასთან დაკავშირებით, იგივე სხვა ეკლესიებთან დაკავშირებით, როდესაც იხურება ეკლესიები და რაღაცა სადგომებად კეთდება. ეს ფაქტებიც რომ მოვიშველიოთ, რომ მაგალითად ერთ ფაქტს ბრიუსელში, ბელგიაში ეკლესიაში, რომელიც არის დაცარიელებული კათოლიკ ეკლესიაში, იქ არის ახლა გახსნილი კლუბი, ღამის კლუბი. მაგრამ მე ამის დამადასტურებელი და ფოტომასალა და ვიდეომასალაც მინდებს რომ იქ არ ვიცი შეიძლება ქრისტიანობას ყველაფერი მოკლებულია იქ არის სატანისტური რაღაცა რიტუალები, ორგიები და ეს ყველაფერი ეს ბელგიის ევროკავშირის შუაგულში ხდება სხვათა შორის ეს ასევე შემიძლია ვთქვა რომ საფრანგეთში მულტიკულტურიზმი ასე ვთქვათ უმაღლეს მწვერვალზე რო აიყვანეს საფრანგეთში ხალხი უკვე დაიცალა ეკლესიებში აღარ დადის აღარ ლოცულობს და ყიდიან ეკლესიებს ამის დოიჩველემ გააკეთა ამასთან დაკავშირებით სიუჟეტი და ყიდულობენ მუსლიმები ანუ წამოიდგინეთ ესე როგორ დამოკიდებულია მათთვის უკვე წმენა უკვე მეორე პლანზე გადავიდა ეს იმიტომ რომ იმდენად აღვირახსენ და ლიბერალურ იდეოლოგიაში გადავიდნენ იქ მაქედან წამოვიდა სულწყვათ რომ იმიტომ რომ საფრანგეთმა მიიღო ასე ვთქვათ ერთსქესიანთა ქორწინება გენდერული იდეოლოგია და ასე შემდეგ მაგრამ ამის ფონზე როდესაც უკვე საფრთხეები დაინახეს ხო საფრანგეთის ხელისუფლება უკვე უძულვილი აღმოჩნდა იმ ტერორისტული აქტებისა რომელიც დააწყდა ასე ვთქვათ პარის მაგალითად რამოდენიმე ტერორისტული აქტი და უკვე მუსლიმები ყიდულობენ ამ ეკლესიებს და რაც უნდათ ეს ეკლესიები მეჩეთებად გადავაკეთებთ ჩვენ იმიტომ რომ არ ჭირდებათო და ამ კათოლიკურ სასულიერო პირმა განაცხადა რომ ჩვენ საკმარისი მეტი ეკლესია გვაქვს და ხალხი დაიცალა ჩვენ ასე ჭირდება უნდა გავყიდოთო დიდი მადლობა მეორე ბლოკში კიდევ დაგითმობთ პოზიციების დაფიქსირებისთვის ეთერს დღესაც ანალოგიურ სიტუაციაში ვარ ჩვენ ამათი ოცნება არის რომ მტერი ყოველთვის საქართველოში რო შემოდიოდა პირველი ქრისტიანობას და ეროვნულ იდენტობას ებრძვიან და ესენიც ესე აკეთებენ. ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ მჟავანაძე, სტუმრად გვყავს ჩვენ დღეს დემოგრაფიული საზოგადოება 21-ის ხელმძღვანელი ბატონი ზვიად ტომარაძე და სამოქალაქო აქტივისტი ბლოგერი ბაევექა ვარდოსანიძე. ზუსტად 5 წუთში შევხვდებით ერთმანეთს არ გადართოთ დარჩით ობიექტივზე. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, რადიო მსმენელებო, ვაგზავნებთ ჩვენ გადაცემას.
სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ მჟავანაძე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ დღეს პატიმრობა შეუფარდა დავით კურტანიძეს, გიორგი ონიას, ლუკა ნაცვლიშვილს, ლადოს ადღობელაშვილს, ირაკლი დოლენჯაშვილს, ბექარ ევაზიშვილს და შეუფარდა მებრძოლ უღმერთოთა კავშირის პოლიტიკის დაგმობის გამო. დღეს არის სირცხვილი, რომ ნიკა გვარამია, რომელიც რამდენიმე წლის წინ მიხეილ სააკაშვილთან ერთად გეგმავდა საქართველოში სახელმწიფო გადატრიალებას, დღეს გარკვეულ ძალების მიერ ისეთ გარემოში არის, რომ რეალურად ვერავინ ვერ ეკარება ამ ადამიანს, რასაც უნდა იმას აკეთებს. ალბათ გახსოვთ, რომ რამდენიმე წლის წინ სოციალურ ქსელში გავრცელდა კიდევაც ის ჩანაწერი, სადაც მიხეილ სააკაშვილი და ნიკა გვარამია საუბრობენ სახელმწიფო გადატრიალების შესახებ. როგორ წარმოგიდგენთ? უნდა დახვიდეთ რევოლუციურ სცენაზე და მოუწოდეთ ხალხს დაცვისკენ, უნდა გამაგდეთ, უნდა ბარიკადები გააკეთოთ, ბარიკადები უყურთ და რაღაცა ესე, იმენა საბარიკაჯიროაცა ბოლომდე, მოიბაროკოთ წყალი ისა და პროსტო ჩორლებრივად უნდა იყოს მრავალკვირიანი სტენდოფი. ეს არ უნდა იყოს შორები, უნდა გარშემო დაამწყოთ დიდი ბარიკადები. უნდა უეხავე დაიწყოთ ამის მომზადება, რკინები ისინი მიიტაროთ, დააწყოთ აი პროსტო ჩორლებრივ ციხესიმაგრე უნდა გააკეთოთ. გარშემო რამდენიმე ხანის დაცვის ხაზი კარვები, ისა, ეგ არის ერთადერთი. Объединение გააკეთა რა, იმინა პროსტო სპეციალისტებიც არსებობენ, რომ ძალიან ძნელი იყოს გახსნა რა. რამდენი ბარიერი, მე ბევრი რკინის კონსტრუქცია, მე სასაფლაოს დააშენებს. უნდა დაუშვოთ 1500-2000 კაც ჩოლებად ყოველთვის ვიშოვეთ, რომ გამაგროთ. უნდა გამაგროთ, როგორც კი გამაგდებით ერთი კვირა, всё ძალიან გაუჯერებთ. ხო, ნუ პროსტო მე შემოსავალში გამიჭერდა, მაგრამ მაშინ დამახმარეს. რა შემოსავალი შორტო, ჩოლებრივ რევოლუცია ომია. ხო, ნუ რა შემოსავალი ჩერა ეხლა ეს ხალხი. ხალხს რაღაც ხონა საჭმელი ხონა ჭამა. ესო მაგე ხომ არა ხა აქ არის საუბარი კვირაში და შენ ფიქრობ რომ ეგეთ რაზვასკა იქნება ორ კვირაში? ერთნიშნულად. იშოვეთ ბაივიკები, რომელიც დაიცავენ. საბოლოო ჯამში ეს სრული დამთავრდება. აი მეტი რა უნდა თქვას ნიკა გვარამიამ და მიხეილ სააკაშვილმა. სროლით უნდა დამთავრდესო, ბარიკადები უნდა აღმართოთო, რევოლუცია უნდა დავიწყოთო, გასროლები უნდა მოხდესო. ეხა გვარამიას თავის გაჭირვება აქვს, იძახ საჭმელი არ აქვს, რა უნდა ვჭამოთო. ამაზე აღიძრა სისხლის სამართლის საქმე. მაინტერესებს ეს საქმე ამათმა შემოდეს იმაზე, რა ქვია, თაროზე თუ რა ხდება. ვინც სახელმწიფო გადატრიალებას აწყობს, იმას ეფერები და იცავთ, რომ ერთი ადგილი არ გაუცივდეს. და აქ ბიჭებს, რომლებიც მის პოლიტიკას უპირისპირდებიან, ციხეში კეტავთ. და ის ადამიანი, რომელიც აი ამ რევოლუციას გეგმავდა, კიდე ჯოჯოხეთის მოწყობასაც გიპირებდა თქვენ და სრულიად საქართველოს. როგორც ერთმა ჩემმა მეგობარმა გითხრა, შეგვპირდათ ჯოჯოხეთს მოგიწყობთ ნამდვილად. ყველაფერი მართლაც უწყობს ეს ადამიანი ჯოჯოხეთს დღეს საქართველოს. ჯოჯოხეთს უწყობს ქრისტიანებს, მართლმადიდებლებს. ეხლა სახელმწიფოსაც უწყობს სამწუხარო ჯოჯოხეთს, მაგრამ ეს სახელმწიფო ვერ ხვდება ამას. და ნიკა გვარამია დღეს ოპოზიციური ძალებიც იმიტომ არიან ესე გადაფოფინებული, რომ თუ შენ არ მოეფერები ნიკა გვარამიას, ერთ-ორ ლამაზ სიტყვას არ იტყვი მის შესახებ, ეს ეთერი შენთვის დახშული იქნება. გავიხსენოთ ჩალვანათელაშვილზე, როგორ განცხადებებს აკეთებდა გვარამია და დღეს როგორ განცხადებებს აკეთებს მის მიმართ აი ამის უდავო ფაქტები არის. ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიეცა შალვანათელაშვილი. ჯაშუშობისთვის და ასევე შეთქმულებისთვის საქართველოს სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად. ნათელაშვილს და გამსახურდიას 20 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. არ დავმალავ ძალიან მიყვარს შალვანათელაშვილი მართლა მემარცხენე რო არის. შალვანათელაშვილმა რამდენიმეჯერ დაიმსახურა რუსთავი ორელებისგან ტასში ახლა ყველას მიყვარს შალვანათელაშვილი აქ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ნიჭიერი ადამიანია, მემარცხენე რო არ იყოს, მას მივცემდი ხმას აუცილებლად, მაგრამ ნუ არ ვემთხვევით ჩვენ ასე თქვა ჩვენ მსოფლმხედველობაში ერთმანეთს, მაგრამ ვიტყვი ნამდვილად რომ ის ნიჭიერი პოლიტიკოსია და ის უნდა იყოს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ძალიან დიდი დოზით წარმოდგენილი. იცით რატო ფიქრობს ესე ნიკა გვარამია? იმიტომ რომ შალვანათელაშვილი ჩემო მეგობრებო, რამდენჯერმე გამოვიდა რუსთავი 2-ის დასაცავად, როდესაც რუსთავი 2-ის კანონიერ მფლობელის დაბრუნებაზე იყო საუბარი
და ყოველთვის იცავს ამ ტელევიზიას და ვინც ტელევიზიას იცავს და ვინც იცავს ნაცმოძრაობას, ის რა თქმა უნდა მისი გვარამიას ლუბიმჩიკი არის. ეხაც გახსოვთ ალბათ იყო ესეთი ფაქტი, როდესაც საარჩევნო ამაში ჩაერთო პროცედურებში და ციებ-ცხელებაში პაატა ბურჭულაძე, ნიკა გვარამია და ამის შესახებაც გავრცელდა ინფორმაცია და აუდიო ჩანაწერი თითიუქნია პაატა ბურჭულაძეს და მის გუნდს რომ ვიღაცეებიო რაღაცა ქართულ ოცნებასთან აპირებენო თანამშრომლობასო და მე ჩვენ ამის გამო პრობლემები გვექნება და ვეღარ ვითანამშრომლობ და ეთერსაც ვეღარ დაგითმობთო. ნირწამხდარი ვარ რო არ დაგიმალოთ თქო, იმიტომ რომ თქვენი გირჩელები დღეს გამოდგნენ და საკითხავად დაწერეს რომ ოცნებასთან აპირებენ კოალიციაში ყოფნას და ეს თუ რა იყოს ვახტანგ მეგრელიშვილმა და აყვა მთელი გირჩი ძალიან დიდი ბოდიში და ეს თუ არის გეგმები ამ კოალიციის ძალიან მწუხვარ მართლა. ოღონდ ჩვენი დამოკიდებულებაც ვერ იქნება იგივე რაც იყო. ძალიან მწუხვარ მართლა. ესე იგი მეგრელიშვილმა რაღაცა თქვაო და ეხლა თუ არ მოეგებით გონსო ჩვენ ვეღარ ვითანამშრომლებთ ისევ, ანუ აღარ დაგითმობთ ტრიბუნას. აი ეს არის ჩემო მეგობრო, იმიტომაც არიან დღეს აი ფაქტის მერე, როცა მოხდა ეს ფაქტი აი მარშალებთან დაკავშირებით, ყველამ ერთხმად გამოვიდა მოღალატე პოლიტიკური სპექტრი, რომელიც საქართველოშია და ყველამ ერთხმად ხარი დაუჭირა გვარამიას ესო სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და ერთი სიტყვა არ უთქვიათ იმის შესახებ, რომ როგორ შელახა მან რელიგიური გზნობები. მერე მივლენ იქ საპატრიარქოში და სამებაში, წამოკოტრიალდება ზოგი, დიდ სანთელს დაიჭერს და წარმოაჩენს თავს, რომ დიდი მორწმუნე არის. აი ესე ჩვენ ცინიზმთან გვაქვს საქმე, ასეთ უღმერთოთა კავშირებთან და უღმერთოთა კავშირის აგიტატორებთან გვაქვს საქმე და ის ხალხი, რომლებიც ებრძოდა რეჟიმს და დღესაც ებძვის უკანონობას, ციხეში უნდა იყოს და ნიკა გვარამიას ეთერი რო არ იყოს შეუზღუდავი, უნდა იყოს ეთერში. მე კი ვიცი ჩემო მეგობრებო, ვინ დაიჭირა ჩვენი ბიჭები? ეს იყო იმ გლობალისტური და დასავლეთის ცენტრების გადაწყვეტილება, რომლებიც დღეს წარმართავენ ქართულ პოლიტიკას, ისინი ნიშნავენ პრემიერ-მინისტრებს, ისინი აკეთებენ პოლიტიკას საქართველოში, ისინი ნიშნავენ სახალხო დამცველს, პარლამენტის შემადგენლობას და ეს ხალხი, აი ამ ხალხის გადაწყვეტილება იყო იმ ბიჭების დაჭერა. ხოლო ის ხალხი, რომლებიც რევოლუციებს აპირებენ და სახელმწიფო გადატრიალებას თბილად ყავდეთ და ადეიშვილის პროკურორები ყავდეთ კიდე პროკურატურაში და ჩინჩალაძის და სხვადასხვა მანქურთების მოსამართლეები კარგად შეინახეთ კიდე სასამართლოში. ზვიად, რა შეფასება შეგიძლია გააკეთო? გახსოვს ალბათ შენც ახლა ვიცი რა არის? მე ყოველთვის ვცდილობ რომ მტკიცებულებები დაუდო ხოლმე მავანთ, იმიტომ რომ ზოგიერთს ეს შეხსენება ჭირდება. გახსოვს ალბათ ის საქმე, ცნობილი საქმე, რომელიც აღიძრა სახელმწიფო კონსტიტუციური წყობილების ცვლილებასთან დაკავშირებით, ანუ ეს სახელმწიფო გადატრიალების მცდელობების და რაღაცებზე იყო საუბარი საბურავების დაწვებზე და მთელ ამბებზე. ანუ და ჩვენ რასთან გვაქვს საქმე? ეს კაცი კლავაც იგივე პოლიტიკას აგზელებს, ჯოჯოხეთს უწყობს საქართველოს და ხალხი, რომელიც უპირისპირდება მის აი ანტიქრისტიანულ და ანტიმართლმადიდებლურ პოლიტიკას, რომელიც გამოისახება რელიგიური გზნობების შელახვაში, აი ეგერ ეხლა მერვე გზანის მერვე საპრობილებში იმყოფებიან. ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი, მე მახსოვს ნამდვილად ეს ფაქტი და ასევე უნდა აღინიშნოს აი ამ ბოლოდროინდელ მოვლენებზე მარშის წარმომადგენლების დაკავებას რაც შეეხება, რომ ისინი თავიდან დააპატიმრეს ადმინისტრაციული სამართლებრივი კოდექსის მიხედვით და გამოუშვეს ერთი დღით და შემდეგ დაამძიმეს. ანუ პირდაპირ შეგვიძლია ჩვენ ვიფიქროთ, რომ ნამდვილად იყო დავალება. ნამდვილად იყო დავალება. ზემოდან ნუ ახლა არ ვიცი ვისი დავალება იყო. არ ვიცი, მაგას ნამდვილად ეხლა მტკიცებულება უნდა გქონდეს, ხო, ვიღაცაზე ხელი რო გაიშვირო, მაგრამ ფაქტია რომ საქართველოს არაფორმალური მართველებისგან ეხლა ეს ვინ იყო კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ ხო ვიცით ვინ მოიაზრება, ძალიან დიდი სპექტრია ფართო, თქვენ მძალებზე თქვენც ისაუბრეთ ვინ არიან და რა თქმა უნდა ისინი ჩაერიან რომ ეს ადამიანები სამაგალითოდ უნდა დაისაჯონ და ყველაზე უმაღლესი ფორმით რაც შეიძლება, თორემ ეხლა კი ბატონო, იმაზე არავინ არ დაავს, მე არ მინახია ადამიანი რომ იმის თქვას რომ ამ ბიჭებმა კანონი არ დაარღვიეს. რა თქმა უნდა დაარღვიეს, მაგრამ ხო გააჩნია სიმძიმეს. ზვიად ერთმანეთს გეტყვი რა, ეხლა კანონი დაარღვიეს. ერთი წამი თქვენ შენ იურისტი ხარ და მეც
ნუ ვიტყვით რომ კანონი დაარღვიეს. ჯერ არავის მართალია ეს ბიჭები არიან ეხლა წინასწარ პატიმრობაში, მაგრამ ჩვენ უდანაშაულობის პრეზუმპცია უნდა დავიცვათ. კანონი დაარღვიეს თუ არ დაარღვიეს, ეს სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს. მე ვფიქრობ რომ თლათ ასე არ არის მოწმედილი ცა ესე როგორც ესენი ხატავენ. ანუ იქ რომ მოხდა ეს ფაქტი, ვირ აუსწრებდა ამ ყველაფერს, წინ კიდე საკითხავია. თუ ეხლა ადამიანი შენ გირტყამს და თავდაცვის მიზნით უპასუხებ, ეს უკვე აღარ არის დანაშაული. ეხლა თუ შენი მოკლა უნდა ვიღაცას დაცვა, ჩვენ ეხლა კამერები, ეხლა რუსთავი 2-ის კამერებს, რუსთავი 2 ეხლა თავად ამ შალიკო ნათელაშვილმა, რომელიც არის, რა ვიცი, გვარამიას ლუბიმჩიკი თქვა, ეხლა რუსთავი 2 რო კონდესო, იმასო რო ქონოდა უпроსტორეთო გერმანელებსო ვერც გაიგებდნენ ომი რო წააგეს. და ამიტომ ეხლა ჩვენ ამ ტელევიზიას არ უნდა ვედოთ. გასაგებია, მაგრამ მე ვგულისხმობ იმას, რომ რა მუხლითაც თავიდან რანაწილითაც დააპატიმრეს, ანუ სრულიად შესაძლებელი იყო ჯარიმით ამ ადამიანების გამოშვება. ამას გულისხმობ მე და არა ისე როგორც წარიმართა ეს და როგორც გაგრძელდა ამ საქმის ვითარება. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო პარლამენტში, გენდერულ კვოტირების კანონპროექტს გულისხმობ. ესე იგი ეს კანონპროექტი შეიტანა ფემინისტურმა ორგანიზაციებმა 37,000 თუ რაღაც ხელმოწერა შეაგროვეს პარლამენტში და წარუდგინეს და დღეს იყო კენჭისყრა ამ საკითხის და საბედნიეროდ 64 დეპუტატმა დაუჭირა მხოლოდ ხარი და 14 წავიდა წინააღმდეგი და საჭირო იყო მისაღებად 76 ხმა. და გამობზანდა აგერ პარლამენტის თავმჯდომარე და იქით კვირაშიო ჩვენო აუცილებლად ამ საკითხს დაუბრუნდებითო. ნუ ესე იგი რა უნდა იფიქრო? ანუ დაუბრუნდება იმ საკითხს, არ გავიდა, ჩავარდა საკითხი და იქით კვირაში დაუბრუნდება, რომ პირდაპირ დავალებაა და პირდაპირ დირექტივაა, რომ ეს საკითხი უნდა გავიდეს. ხო, ამიტომ ვიძახი ახლა ამ გენდერულ კვოტირებაზე ვინც ასე გვაძალებს ჩვენ და ვინც ეს ბიჭების დაჭერის გადაწყვეტილება იყო, ახლა კარგად იცით ვინ არის. ეს არის დიღმის მართველი ოფიციალური, ესე იგი, არაოფიციალური მართველი იან კელი. იმედია ახლა რომ წაბძანდება ვინმე უკეთეს გამოგიგზავნიან. მობილურით გვიკავშირდება მაყურებელი გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით, ბატონებო. მოგესალმებით. ბატონო ნიკოლოზ, ხოვნა მაქვს თქვენთან. ჩვენ თუ გვინდა რომ რუსეთთან კავშირი დავუყო და საერთოდ ობიექტის თხოვეთ ხელმძღვანელობას, მას მოიყვანოს კვარაცხელია ბურჯანაძე. ისე ეკლესია მე-20 საუკუნის 20-იან წლიდან ებრძვიან და დიდმა სტალინმა გადაარჩინა ეკლესია და ეგი უნდა თქვათ. გასაგებია. დიდი მადლობა თქვენი პოზიციისათვის. ბექა, შენ რამდენიმე გარკვეულ მოვლენას გაუსვი ხაზი. ერთ-ერთი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში იმ ძალის მოსვლა, რომელიც ეხა ცვლილებები მოხდა, რომლებიც გამოირჩევიან იმითი, რომ რაღაცა ხუხარე ესე იგი ჭეშმარიტი ქრისტიანები არიან და ამას თავის პოზიციებში წავლენენ და იქნება ეს საზოგადოებასაც ვაცნობოთ, იმიტომ რომ ეხა სოროსის ტელევიზიები ამას რა თქმა უნდა დაუმალავეს საზოგადოებას. რო კითხოთ, ასე ვთქვათ, პროდასალური პოლიტიკა აქედან გამომდინარე. ისე ჩვენი ჟურნალისტების დამსახურება არის, რომ ქართულმა მოსახლეობამ არის ის თუ როგორ რადიკალურად შეიცვალა ფონი და სიტუაცია ამერიკაში. მოვიდნენ ადამიანები, რომელიც არიან კონსერვატორები და არის მათი ნაბიჯები არის პირველ რიგში იძახიან რომ ქრისტიანობა არის ყველაზე დევნილი რელიგია, ეს არის დონალდ ტრამპის სიტყვები და მან ესეთი განცხადება გააკეთა, ის გამოდის ყოველ წელს კონფერენცია არის კონსერვატორების და ესეთი განცხადება გააკეთა, რომ სამხედრო ჰოსპიტალებში ობამას ადმინისტრაცია დაჭრილ ჯარისკაცებს წმინდა ნივთები გაქონდათ, ასე ვთქვათ, თავიანთი ოთახებიდან და ეს უნდა წმინდა ნივთები, ანუ ხატები იგულისხმება და ასე შემდეგ, ანუ წინაო ადმინისტრაციას, ამ სამხედრო ჰოსპიტალს და ვისაც ეს შექონდაო, იმათ აჯარიმებდნო და ტრამპი და ასე იყო ობამას ადმინისტრაციის დროს სკოლები თუ არ დაემორჩილებოდნენ ან LGBT იდეოლოგიას და ასე შემდეგ, ფინანსურ საქციებს უწესებდა და აქედან გამომდინარე ეს უნდა დასრულდესო და პირიქით მან გაუზარდა ეკლესიას თავის უფლებები და ასევე რამოდენიმე კანონმდებლობა, მაგალითად შემიძლია გითხრათ, კენტუკში მაგალითად რელიგიური იდეოლოგიიდან და მოტივიდან გამომდინარე და შექმნეს ეგეთი კანონმდებლობა გუბერნიამ, ანუ კენტუკის ხელმძღვანელობამ, რომ ადამიანს, LGBT ადამიანს გაუწიოს დისკრიმინაცია, იმიტომ რომ ეს მისთვის არის რელიგიური მოტივებიდან გამომდინარე მიუღებელი.
აქედან გამომდინარე ეს და მაგალითად ერთ ფაქტს მოვიყვან კიდევ პომპეოზეც მინდა თქვა ერთ ფაქტს გეტყვით კიდევ არავის არ უჩვენებია ის კადრები მაგალითად რომ ამერიკაში აჩვენეს მაგალითად ერთ-ერთ ანალოგიურმა რუსთავიორმა რომ როგორი ქალთა მარში მოეწყო რომელმაც ჯორჯ სოროსმა დააფინანსა 250 მილიონით 50 ორგანიზაციის დახმარებით მთელ სოფლიოში მათ შორის საქართველოშიც ეს კადრები აჩვენეს მაგრამ არავის არ უჩვენებია ეს კადრები რომ 300,000-მდე ამერიკელი გამოვიდა აბორტების საწინააღმდეგო დღესასწაულს რომელსაც ქვია მარში სიცოცხლისთვის აქ გამოვიდა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი რომელიც არის რადიკალ ქრისტიანს ეძახიან ამერიკაში და მან განაცხადა რომ მე ვარ ბედნიერი რომ პირველად ამერიკის ისტორიაში პირველი ვიცე-პრეზიდენტი ვარ რომ წავდექი ამ დღესასწაულზე წელს ერთმა ტელევიზიამ აჩვენა ეს კადრები, მაგრამ ანალოგიურად არ უჩვენებია და ცოტა გაურკვევლია ჩემთვის არც ამერიკის საელჩოს ოფიციალურ Facebook-ის გვერდს, არც რადიო თავისუფლებას, არც ამერიკის ხმას, რომელიც ფინანსდებიან ასე ვთქვათ ამერიკის ადმინისტრაციისგან. რაც შეეხება მაიკ პომპეოს. მაიკ პომპეო იყო CIA-ის ცენტრალური სადაზვერვო სამსახურის გენერალური დირექტორი და ის იქნება შემდეგი სახელმწიფო მდივანი, რომელსაც ის იძახეს პირდაპირ ეკლესიებში მიდის და ისლამოფობს მოიხსენიება მაიკ პომპეო, ის იძახეს რომ ქრისტიანობა გადააჩენს კაცობრიობას, სულ ქრისტიანობაზე აკეთებს აქცენტირებას და ძალიან რადიკალი ქრისტიანად არის, ასე ვთქვათ, მოხსენიებული ამერიკულ მეინსტრიმ მედიაში. ისლამოფობად კიდე. დიდი მადლობა და იმედია ამერიკელები ერთ ქრისტიანს ვიტყალობენ და ეხლა კელისნაირ ადამიანებს აღარ გაგვაკარებენ, იმიტომ რომ ამ კაცმა მოგსპო და გაგვანადგურა რა პრემიერების შეცვლა და სახალხო დამცველების და რა ვიცი რა სულში რაღაცა გვიფათურებს თავის ხელებს და იმ მოგცილდება იქნება და ნორმალურს მაინც გამოაგზავნიან აქ. მობილური გვიკავშირდება მაყურებელი, გთხოვთ, გისმენთ შემოუშვა. გამარჯვებათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ამიტომ არ გამიწევ მე აზრი რომ დავიტექსტირო. ეხლა დღეს არა, მართლა ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა. ეს ბიჭები ვაშკაცურად დადგენ და იბრძოლეს ჩვენი ერისთვის, ქრისტიანობისთვის და ეხლა მინდა მე მეორე თქვა. ის ნაცვალმოძრაობა არ იყო თავის დროზე რომ ეკლესიების წინააღმდეგ რო ბრძოლობდნენ. ის ნაცვალმოძრაობა არ იყო ბოკერია, უგულავა, მელიები, რომელიც პატრიარქას შევარდებოდნენ და შურაცხობას აკენებდნენ. ის ადამიანები არ არიან, რომელიც ამდენი ახალგაზრდობა დახოცეს ქუჩაში და კლავდნენ და შურაცხობას აკენებდნენ. სადიკო მაშინის რუსთავიორი, ესეთი თუ თავისუფალი სიტყვა სადიქვე რატომ არ პირობდნენ მაშინ თავის დროზე რომ ბიჭებს ხოცავდნენ და შურაცხობას დღეს რუსთავიორი არის სატანური ორგანიზაცია, რომელიც უნდა საქართველოში ბოდიში ამ სიტყვაზე აი სისპერებად რომ გამოიყვანოს ახალგაზრდობა, აი ესენი უნდა აგონ პასუხი ღმერთის წინაშე და ერი უნდა ერთად ადგეს და მაგრად ადგეს და ყველა პასუხი გაცეს როგორც საჭიროა. დიდი მადლობა, ჩემო კარგო, დიდი მადლობა. ფაქტია, არავინ არ უარყოფს, სწორია თქვენი შეფასება. რუსთავი 2 არის მებრძოლ უღმერთოთა კავშირი. მებრძოლ უღმერთოთა კავშირი იყო ესეთი ორგანიზაცია, რომელსაც ყავდა 400,000 წევრი, რომელიც ანგრევდა ეკლესიებს, ხატებს და მათი პოზიცია იყო, რომ უნდა ედევნათ ქრისტიანები და მათ ჰქონდათ ესეთი პერიოდული გამოცემა მებრძოლი უღმერთო. და ეხლა მაშინ იყო ტელევიზიები არ იყო და დღეს ჩვენ გვაქვს მებრძოლ უღმერთოთა კავშირის პერიოდული გამოცემები, ტელევიზიები უხვად. 1-2 ტელევიზია თუ არის, რომელიც მართლა რაღაც სახელმწიფოებრივად აზროვნებს და სხვანაირად საუბრობს თავისი ეკრანებიდან. ბატონო ზვიად, ეხლა ჩვენ ლაპარაკობთ იმის შესახებ, რა მძიმე რეალობაში ვცხოვრობთ. ფაქტი არის ის, რომ ფაქტიურად დაიწყო ქრისტიანების დევნა. საქართველოში უკვე დაწყებული არის, ხა იცით რა არის? როდესაც ჩვენ ტელევიზიები ძალადობენ იმის შესახებ, რომ შეურაცხყოფას გაყენებენ შენს უფალს, შენს ღვთისმშობელს, როდესაც პრეზერვატივებზე თამარ მეფეს გამოსახავენ და მე მინდა გითხრათ, რომ თურმე ამათ კიდე დაგეგმილი აქვს, რომ საღდგომოთ აი ამ პრეზერვატივზე, რომელიც უშვებენ, უკვე წმინდა ილია მართალი გამოსახვენ და ამ ყველაფერს უყურებს ჩვენი ხელისუფლება და არაფერს არ აკეთებს და გენდერულ კოტირებაზე თურმე მუშტებს ურტყავს პარლამენტის თავმჯდომარე უნდა მივიღეთო. თქვენ საცოდავებო, თქვენ გენდერულ კოტირებაზე კი უნდა მიიღოთ კანონი, რელიგიური გზნობების შეურაცხყოფაზე უნდა მიიღოთ. რომ მიხვალდა იმ დიდ რომ სათლებს რომ დაიჭერთ იმ პარლამენტის თავმჯდომარეზე მაქვს ლაპარაკი. რატო არ უბრუნდებით ამ საკითხს? აი როგორ გძინავთ საერთოდ, როდესაც თქვენ წმინდა მეფეს, თამარ მეფეს ახატავენ პრეზერვატივს და მე გამოდიხართ აქ და გენდერულ კვოტირებაზე. მაგრამ ეს ხო ვიცით რომ პარლამენტის თავმჯდომარე დღეს არის ჩუბოშვილი, სოროსის ლეკვი. მე ხლა შეიძლება იცით რა არის? ეხა იმ ბიჭები სულ არ მიყვის, კაცო, რომ დაგიждდება 1000 ნაძირალა ეთერებში მიწევს დომა და შეურაცხყოფს ერთხელ კაი ვთქვათ მოითმენ და არ გააძლევ ხელს, მაგრამ მეორეჯერაც ხო ვერ მოითმენ.
ამიტომაც არის ესენი არიან ფარისევლები. დროზე მიხედეთ საერთოდ დამჭირდება თქვენ ზვია ტომარაძის შემოტანილი კანონპროექტი. თვითონვე გააკეთეთ ეს ყველაფერი, რომ სისხლის სამართლის კოდექსით იყოს დაჯჯადი ქმედება, რომელიც ლახავს რელიგიურ გზნობებს. ვინმე იფიქრებდა 90-იან წლებში ჩვენ რომ ესე იგი პრეზერვატივებზე ჩვენი წმინდანები იქნებოდა გამოსახული და ტელევიზიიდან უფალი იესო ქრისტეს შელახავდა. მე ვიღაცები ლაპარაკობენ იმის შესახებ ხალხის ბრალია თურმე ეს ყველაფერი. ხალხის ბრალია ის რომ ეხლა აი ესეთი თავგასულობა აქვს და მათ ეხლა რო იყოს ნორმალური ხელისუფლება, გვარამია ციხეში იქნებოდა იმ პრეზერვატივის გამყიდველი, რომელიც წმინდანებს ახავს, ციხეში იქნებოდა და 1000 ვიგინდარები კიდე. ზვია თქვენ აი როგორ შეაფასებთ ამაზე, რა არის საჭირო რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან? რა არის ამ მდგომარეობიდან რომ გამოვიდეთ საჭირო და ძალიან ბევრი რამე, მაგრამ რაც შეეხება იმ პირველ ნაწილს, მე გახდით ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში ამას წინათ და ზუსტად ეგ ვთქვი, რომ როდესაც შენ ძალიან წმინდა, ძალიან ღირებულს, ძალიან სათუთს, როდესაც შეეხებიან მამაკაცები ვისყიდით მაშინაც ზუსტად სტუდიაში და მაშინ თქვი, რომ არის მომენტი, როდესაც ჩვენ ყველას გქონია მეთქი ცხოვრებაში მეთქი ისეთი მომენტი, როდესაც ჩვენც მიგვიმართავს გარკვეული ძალადობისკენ, ხო? ანუ ისეთი შეურაცხყოფა მოუყენებიათ, დაუშვათ რომ ვერ მოგვითმენია, ადამიანები ვართ და ადამიანები ყველა სხვადასხვანაირად რეაგირებენ, ზოგი ითმენ, ზოგი ვერ ითმენ, ზოგი იმ მომენტში ითმენს, მეორე მომენტში ვერ ითმენს. აქედან გამომდინარე, მე ამის მიზეზი რაც დადგა და რაშიც დღეს ვარ, ეს იყო პირდაპირ პროვოკაცია შეგვიძლია უწოდოთ რუსთავიორის ჟურნალისტის მხრიდან. თქვენ ასევე სწორად აღნიშნეთ, მე ნამდვილად არ მეხალისება კანონპროექტების წერა, მე ამაში არანაირი ანაზღაურება არასდროს არ მაქვს და ნამდვილად დეპუტატების საქმეა და მე მოხარული ვიქნები, თუ დაუშვათ საკანონმდებლო ორგანო ისე მიიყვანს საქმეს, რომ არ ჩემი, არც ბექასი, არც თქვენი ნიკოლოზ და არავის დაწერა არ დაჭირდებათ, იმიტომ რომ ისინი სწორედ ამაში იღებენ ხელფას და მე აგერ 30 კანონპროექტი მაქვს დაწერილი დღეის მდგომარეობით და არანაირი ანაზღაურება ამას ქვეყნის სიყვარულით ვაკეთებ და ნამდვილად ჩემს საქმეს მივხედავ ძალიან ბევრი საქმე მაქვს ოჯახშიც და სამსახურებრივ და ასე შემდეგ, ხო? კეთილინებ უნდა თავის საქმე შეასრულონ ჯერ უნდა და გააკეთონ ის პირველ რიგში ის არა დირექტივები ასრულონ უცხო ქვეყნიდან და უცხო ორგანიზაციებიდან წამოსული, არამედ ის შეასრულონ, რაც ქართულ ხალხს ნამდვილად სჭირდება და რაც ქართული ხალხის მოთხოვნაა და რაც პრობლემები დღეს გვაქვს და აი ესენი მოაგვარონ პირველ რიგში. ისე რომ იცოდეთ ბატონო ზვიად, არ არის გამორიცხული, რომ ამათმა ჩვენც მოგვიწყო პროვოკაციები პირადად თქვენ, მე კიდევ უამრავ სახელმწიფოებრივად და ნორმალურად მოაზროვნე ქრისტიანებს, მე უკვე არ გამიკვირდება რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოში არის ფაშიზმი. და საქართველოში დაიწყო ქრისტიანების დევნა უკვე. იმიტომ რომ როდესაც ყველა დღე, ყველა ტელეეთერიდან თურმე პრეზერვატივზე გამოსახა წმინდანის ეს არაფერი არ არის, მაგრამ აბა ერთი ვინმე თქვას და სექსუალური უმცირესობა ცოტა აუგად მოიხსენიოს. აი ამ რამდენიმე წლის წინ ტელეკომპანია იმედიდან გაუშვეს სალომე გოგიაშვილი და დავით კაცარავა იმის გამო რომ იხუმრეს მათ და თქვენს გვეცოდებაო ეხლა ელტონ ჯონი მეორეჯერ გათხოვდა თუ დაქორწინდა და თქვენს რომ ის ცოდოა ის ბავშვი ეხლა ორი მამა რო ეყოლებაო მასო. და აი ამის გამო გაუშვეს ტელეკომპანია იმედიდან, იმიტომ რომ ატეხეს ერთი ამბავი არასამთავრობო ორგანიზაციებმა. ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა ასევე ატეხეს ამბავი ღორის თავები რო დაკიდეს მეჩეთთან და მეც არ ვიზიარებდი და მეც დავგმე ეს ქმედება. მაგრამ ის რომ ეკლესიები დაარბიეს ვალეში სხვაგან და კიდევ არაერთგზის ამას რა თქმა უნდა არავინ არაფერს არ იტყვის. ბექა ერთ წუთში თქვი აი თქვენი პოზიცია, თქვენ რას ფიქრობთ? აი ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა სხვათა შორის ბატონოზია თქვენ კანონპროექტს ანუ ვინც დაუპირისპირდა და მოთხოვა პარლამენტს რომ არ მიიღოს პარლამენტამ ესე ვთქვათ რელიგიური გზნობების შესახებ 14 ორგანიზაცია იყო უარს არა ფობიას ეს არის თამარ კინწურაშვილის მედის განვითარების პროექტი რომელიც ასევე ფინანსდება ჯორჯ სოროსის ორგანიზაციიდან ასე ვთქვათ ფონდი ღირსეულობა საქართველოსთან აი ამ ქართულ მაშინ ბიჭებთან დაკავშირებით ზუსტად რომ აი ადმინისტრაციული ახსენეთ ხო გამოუშვეს და ზუსტად ეს ორგანიზაციები რომელიც უკვე თავიანთ პრინციპებსაც კი უღალატებს უკვე მაგალითად ერთ-ერთმა საიას ხელმძღვანელმა პირდაპირ უკვე რომელიც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია არის და მისი თავმჯდომარეა პირდაპირ ყოველგვარი უდანაშაულობის პრეზუმპციის გარეშე პირდაპირ იძახეს რომ ქართულ მარში ეს არის რუსული პროპაგანდა რუსული და ასე შემდეგ ყველანაირ მტკიცებულების გარეშე ეს არის იურისტი ახლა რო კითხავთ ხო მაგრამ ისინი პირდაპირ გვეუბნებიან ჩვენ რომ ეს რა იცი რა ეს არის ჩვენი გამოხატვის თავისუფლება დიდი მადლობა ბექა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლოზ მჟავანაძე დღეს თუმრად ყავდა ჩვენ დემოგრაფიული საზოგადოება 21-ის ხელმძღვანელი ბატონი ზვია ტომარაძე ასევე სამოქალაქო
სამოქალაქო აქტივისტი, ბლოგერი ბექა ვარდოსანიძე, რომელმაც დღეს შესანიშნავი მაგალითები მოგვიყვანა, როგორ იდევნება ქრისტიანობა უცხოეთში და რა გლობალისტურ მიდგომებთან გვაქვს საქმე და მე საბოლოოდ რეზიუმის სახით მინდა მოუწოდო საქართველოს ხელისუფლებას. სასწრაფოდ დაუყოვნებლივ გამოუშვით დავით კურტანიძე, გიორგი ონიანი, ლუკა ნაცვლიშვილი, ლადო სადღობელაშვილი, ირაკლი დოლენჯაშვილი, ბექა რევაზიშვილი ციხიდან და აი ამ ციხეში მიაბრძანეთ ნიკა გვარამია, გიგა ბოკერია და ის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც სისხლი გაუშვრო საქართველოს. მაგრამ თქვენ ამას ვერ გააკეთებთ, იმიტომ რომ თქვენ ამის თავი არ აგაქვთ. იმიტომ რომ იანკელი გეტყვით, რომ თუ თქვენ ამას გააკეთებთ, თქვენვე აღმოჩნდებით მერვე საპრობილეში. თქვენ ხართ არაფრის მაქნისები და თქვენ დიდი გული გაქვთ ქართულ ხალხთან მარტო. კარგად ბრძანდებოდეთ.